გამარჯობა ქაბატონ ხათუნა. მოგესალმებით. მოგესალმებით. ქაბატონ ხათუნა, ამბავი რესპუბლიკელების გადაწყვეტილების შესახებ ცნობილი გახდა ჯერ კიდევ კვირის დასაწყისში, თუმცა თქვენ განცხადება გააკეთეთ კვირის ბოლოს. თქვენს განცხადებაში ნათქვამი იყო, რომ გადადეთ ამ განცხადების გაკეთება პრემიერის თხოვნით, პრემიერის გადაწყვეტილების გამო. რა იყო რეალურად შეფერხების მიზეზი? რა თქმა უნდა, წინასაარჩევნო პერიოდის მოახლოებასთან ერთად ყველა პარტიამ სჯელობს იმაზე, თუ როგორ უნდა მოემზადოს ამ წინასაარჩევნო პერიოდისთვის, როგორ უნდა მიიღოს საპარლამენტო არჩევნების მიმოწერება და ჩვენს ამ პროცესში რა ხანია ვართ. კვირას, შაბათს და კვირას ჩვენ ქონდა ეროვნული კომიტეტი, რომელიც არის მთავარი ორგანო, გადაწყვეტილების მიღების ორგანო პარტიაში და ეროვნულმა კომიტეტმა 27 მარტს უკვე მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, თუ რა ფორმით მივიღებდით მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში. ცხადია განმარტებებით, თუ რას ნიშნავს ეს არჩევანი და როგორ უნდა მოემზადოთ ამ არჩევანისთვის. კვირასვე გავრცელდა ინფორმაცია, თუმცა ჩვენ არ ვაპირებდით კვირასვე ამის გამოქვეყნებას, რომ ესეთი გადაწყვეტილება უკვე არსებობს რესპუბლიკური პარტიის მხრიდან მიღებული და რა თქმა უნდა უამრავი ვერსია, სპეკულაცია გაჩნდა საზოგადოებაში. ჩვენ ორ შაბათზე გავაკეთეთ განცხადება, მე გამოვაქვეყნე განცხადება, სადაც დავადასტურე, რომ დიახ, გადაწყვეტილება მიღებული არის, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას აქვს საკუთარი პოლიტიკური დღესწესრიგი, ის თავად საზღვრავს, რა გადაწყვეტილება მიიღოს, როდის მიიღოს და რა ფორმით და როგორ გასაჯაროვდეს და ამიტომ ამ განცხადებას ვიტყვი, რომ რამდენიმე დღეში ცნობილი გახდებოდა უკვე გადაწყვეტილების შინაარსი და თუ რა გადაწყვეტილება მიიღო რესპუბლიკურმა პარტიამ. დღეს უკვე ჩვენ ეს განცხადება გავასაჯაროთ და ვთქვით, თუ რა ფორმით ვაპირებთ არჩევნებში მონაწილეობას. თქვენს კითხვაზე რატო გადაიდო დღეს მოკლედ გავაკეთეთ ჩვენ განმარტება, რომ ეს იყო პრემიერ-მინისტრის თხოვნით და ცხადია, გასაგებიც არის საზოგადოებისთვის, დარწმუნებული ვარ, რომ ამდენი წლის პარტნიორების შემდეგ გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო პარტიამ, არ იქნებოდა ნორმალური გასაგები, რომ ჩვენ მედიით გვეცნობებინა ჩვენი პარტნიორებისთვის. შესაბამისად, ჩვენ კონსულტაციები გავიარეთ, ვისაუბრეთ პრემიერთან და დღეს უკვე გამოჩნდა პრემიერის და პარლამენტის თავმჯდომარეს ერთობლივი განცხადებით, თუ როგორ ვაპირებთ თანამშრომლობას. ცხადია, შეკითხვები გაჩნდება, ეს ბუნებრივია. მანამდე რამდენიმე დღით გადადება დაკავშირებული იყო კონსულტაციებთან, რომ თავად კოალიციური სისტემა უკეთ მომზადებული იყო ზოგადად ახალი პოლიტიკური რეალობისთვის. ეს ახალი რეალობა უკვე დამთავრდა სპეკულაციების შიდა კოალიციურ ურთიერთობებზე, როგორ აპირებს რომელიმე პარტია ცალკე გამოსვლას ერთმანეთზე, რჩევების მიცემა და უამრავი ვერსია გვესმოდა, რაც დამაზარალებელი იყო პრაქტიკულად კოალიციისთვის, კოალიციური ერთობისთვის. ჩვენ დღეს ეს სპეკულაციები შევწყვეტეთ. დღეს უკვე ყველამ კარგად იცის, ცხადია უკვე, რომ ყველა პარტია, რომელიც დღეს შედის კოალიციაში, დამოუკიდებლად იღებს მონაწილეობას 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებზე. ყველა პარტია გადავიდა ამ რეჟიმზე. ჩვენ თვით რომ ჩვენ არ დავტოვებთ ამ თანამდებობებს, დავტოვებთ მხოლოდ მაშინ, როდესაც ამას თავად გადავწყვეტთ და ან გადაწყვეტს პრემიერ-მინისტრი, რაც ბუნებრივია, რომ მას ექვემდებარება ჩვენი სამთავრობო სტრუქტურა, ის არის ხელმძღვანელი აღმასრულებელი ხელისუფლების და ბუნებრივია, რომ მასაც არის დამოკიდებული. მაგრამ ჩვენი ეს თანამშრომლობა არ არის მხოლოდ ცალმხრივი საკითხი, ხო? თანამშრომლობა ნიშნავს 2, 3, 4 მხარის ურთიერთქმედებას. ამიტომ ჩვენი თანამშრომლობას მომავალი დამოკიდებული რა თქმა უნდა იქნება იმაზე, თუ აი გაცხადდა არაერთხელ, რომ ქართული ეცნობა განახლდება. ამაზე დამოკიდებული იქნება ჩვენი თანამშრომლობა, თუ როგორი იქნება ეს გუნდი, როგორი იქნება პრემიერ-მინისტრის და მისი გუნდის ხედვები სამომავლოდ. მაგრამ თუ გაგრძელდა დღესწესრიგის ფორმირება სწორედ იმ გაუგებარი საჯარო განცხადების, რომელიც ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია თავისუფლად მოქმედი ინდივიდებისგან, პოლიტიკოსებისგან, მაშინ რა თქმა უნდა თანამშრომლობა ძალიან რთული იქნება, მაგრამ მოგვიწევს პასუხის გაცემა. აი ამ განახლებაში თქვენ რას გულისხმობთ? პრემიერსგან ჩვენ არაერთხელ მოვისმენთ, ის არის გაცხადებული, დაანონსებული თავმჯდომარე პარტია ქართული ოცნების, ის უხო გახდება თავმჯდომარე უკვე ყრილობით, რომელიც დაანონსებულია ასევე აპრილში. ის თავად საუბრობდა, რომ აპირებს პარტიის განახლებას, ახალ სახეებს, ახალ ენერგიას. ამაზე დამოკიდებული არის, თუ როგორი გუნდი იქნება, იქნება თუ არა ეს გუნდი იმ ხედვების გამტარებელი, გამზია, გაიზარებს თუ არა, რასაც ჩვენ დღეს ვისმენთ, ხედავთ და ჩანს პრემიერ-მინისტრისგან, თუ იქნება ესეთი გუნდი, რა თქმა უნდა თანამშრომლობა შესაძლებელი იქნება. საუბარი არის არჩევნებამდე პერიოდზე, რა თქმა უნდა, როდესაც აქტიურ საარჩევნო ფაზაში გადავა ყველა პარტია, ეს ვითარებაც შეიცვლება შესაბამისად, მაგრამ ამ ეტაპზე დღეს
ჩვენ მზად ვართ ამ თანამშრომლობისთვის, რომელიც აუცილებლად ცხადია, რომ დამოკიდებულია ბევრ სხვა ფაქტორებზე. ჩვენი გადაწყვეტილების ერთ-ერთი მთავარი ასევე მიზეზი, რომ აი რატო გვინდა რომ კარგად აუხსნათ ჩვენ სამომრჩევლოს, რა არის ჩვენი გადაწყვეტილება. ჩვენ გავდივართ ცალკე 2016 წლის არჩევნებზე, მაგრამ ამავე დროს ვიცით რა როგორი მნიშვნელობა აქვს ქვეყნის სტაბილურობას. ანუ ეს არის მიზეზი, ეს პასუხისმგებლობა, რომ ვიზა ლიბერალიზაციას ველოდებით, რომ ნატო სამიც ველოდებით, ეს არის მიზეზი, რომ არტოვებენ რესპუბლიკელები თანამდებობებს და არტოვებენ კოალიციას. კი, ეს არის მთავარი გზამნილი ჩვენი ამომრჩევლისთვის, რომ ჩვენ ვიზიარებთ რა მათთან ერთად, მათ მიერ მონიჭებულ პასუხისმგებლობას, რომ ერთად გვემართა ქვეყანა კოალიციურ რეჟიმში, რომელიც ავიღეთ 2012-ში, ამ პასუხისმგებლობის გაზარდით ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოდ არჩევნებამდე პერიოდში და სანამ ვართ ხელისუფლებაში, სანამ ვართ უბრალოდ სამთავრობო სტრუქტურებში, სანამ გვაქვს თანამდებობები, ჩვენ მზად ვართ, მაგრამ აქვე ვამატებთ, რომ რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებაც არის, როგორ ხედავს ის ჩვენს თანამშრომლობას და დღევანდელმა მისმა საჯარო განცხადებამ კიდევ ერთხელ ცხადყო, რომ ის მზად არის ჩვენთან თანამშრომლობაზე. ამას გვიჩვენებს პოლიტიკური პროცესი, ამას გვიჩვენებს დრო, მაგრამ აქვე უნდა აღინიშნოს, რომ სხვა ვითარებაა უმრავლესობებში, ეს იქნება საპარლამენტო უმრავლესობაში თუ საკანონმდებლო ორგანოში, წარმომადგენლობით ორგანოში, ადგილებზე, საკრებულოებში. ჩვენ ყველგან გვყავს ფრაქციები, რესპუბლიკელებს, ყველგან გვყავს რესპუბლიკელი წარმომადგენელი, ჩვენ გვყავს 10 წევრიანი ფრაქცია, საკმაოდ ძლიერი ფრაქცია საპარლამენტო უმრავლესობაში. მათი ხედვები, მათი მოქმედება, მათი განცხადებები და გადაწყვეტილებები თავარი მათ გადაწყვეტილებებში იქნება პარტიული პრიორიტეტები და პოლიტიკური პრიორიტეტები. ისინი გადაწყვეტილებას მიიღებენ პარტიული ხედვების და ფასეულობების მიხედვით. ეს იქნება მათი თავარი გადაწყვეტილების განსაზღვრელი და საფუძველი. ამიტომ ხშირად მათ დარწმუნებული ვარ, ექნებათ განსხვავებული პოზიციები, მაგრამ იქნება საკითხები, სადაც წინასწარ შევთანხმდებით უმრავლესობის ფორმატში. ესეც მნიშვნელოვანია, რომ საფრთხე არ შეექმნას რაღაც მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს ქვეყნისთვის. ანუ ეს არის რთული პერიოდი, თლიანად პოლიტიკური თვალსაზრისით რთული პერიოდი განსაკუთრებით პარტიისთვის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევიდეთ აქტიურ წინასაარჩევნო ფაზაში და ამ საარჩევნო ფაზაში უნდა გავითვალისწინოთ, რომ გვყავს წარმომადგენლები ასევე აღმასრულებელ გუნდში და ვართ უმრავლესობის ნაწილი. მაგრამ ეს არის ამ ეტაპზე ესეთი გადაწყვეტილება, ამ ეტაპზე ესეთი სვლა არჩევნებისკენ, მაგრამ როგორ რა ფაზაში გადავალთ, როგორ იქნება აქტიური წინასაარჩევნო პერიოდი, ამას უკვე გვაჩვენებს სწორედ რომ ჩვენი მზაობა ამისთვის, ჩვენი საზოგადოების მზაობა, პოლიტიკური აქტორების მზაობა, ეს არის ახალი სიტყვა დღეს ქართულ რეალობაში, ქართულ პოლიტიკაში, როდესაც პარტიები წინასწარ აცხადებენ, რომ გადიან არჩევნებში ცალკე, მაგრამ ამავე დროს აგრძელებენ თანამშრომლობას. ესეთი ვითარება საქართველოსში ჯერ არ ყოფილა. პარლამენტის თავმჯდომარემაც დღეს აღნიშნა, ეს იქნება თანამშრომლობა კონკურენციის რეჟიმი. ეს მართლაც ახალია ქართულ რეალობაში, ქართულ პოლიტიკაში, რას გულისხმობს ეს? ახლა ყალიბდება და ახლა უნდა გზადაგზა გავიგოთ ეს რა არის თუ უკვე ვიცი წინასწარ. ჩვენ ხშირად ვამბობთ, რომ ევროპული საზოგადოება ვართ, ევროპისკენ მივისწრაფვით, ევროპის ნაწილი ვიყავით და ვართ და ახლა შევაბიჯებთ ამ ოჯახში. ეს არ ნიშნავს მარტო სიტყვებს და აბსტრაქტულად ამაზე საუბარს, ნიშნავს მოქმედებებით სწორედ ამით აქით ევროპისკენ სვლას. დღევანდელი ჩვენი ვითარება არის ბუნებრივი ვითარება ევროპაში. ევროპაში ბრიფინგს არავინ არ აწყობს და არავინ არ აცხადებს, რომ ის ცალკე გადის საარჩევნოდ როგორც პარტია. ეს ბუნებრივია, რომ კოალიციები, რომლებიც თანამშრომლობენ მთელი პერიოდი წინასაარჩევნოდ, ისინი ბუნებრივად ცნობილია საზოგადოებისთვის, რომ კენჭს იყრიან და არჩევნებზე გამავლენ დამოუკიდებლად. ეს ჩვეულებრივი პროცესია, მაგრამ თანამშრომლებენ და არ იშლება კოალიცია ამის გამო. ჩვენს რეალობაში ეს ახალია, ისევე როგორც კოალიციური თანამშრომლობა იყო მთელი ამ პერიოდის დროს ახალი და იმდენად ახალი რეალობაა კოალიციური თანამშრომლობა, რომ მთელი ჩვენი სამი წლის მანძილზე ერთ-ერთი მთავარი თემა იყო სამწუხაროდ, მაგრამ ბუნებრივია, რამდენად შეინარჩუნებს კოალიცია ერთობას, რომელი პარტია გავა, რომელი პარტია დატოვებს, რომელი პარტია დაშლის კოალიციას, ეს ძალიან ხშირად ისმოდა. დღეს ეს სპეკულაციები მორჩა. თქვით, რომ კოალიცია კი არ იშლება, ყველა პარტია გააცხადეს უკვე, გააცხადა უკვე ქართული ოცნების თავმჯდომარემაც, მაგრამ მე ჩვენი განცხადებას ვისაუბრებ, თქვით უკვე, რომ ჩვენ დიახ, ცალკე ვიყრით კენჭ 2016 წლის არჩევნებისთვის, მაგრამ მზად ვართ, რომ ვითანამშრომლოთ. ანუ ნიშნავს თუ არა ეს, რომ რესპუბლიკური პარტია აპირებს კონსტრუქციული ოპოზიციის ნიშის დაკავებას?
ჩვენ დღეს ჩვენ ყოველთვის ვიყავით სანდო პარტნიორი და დღესაც დავადასტურეთ ეს რომ ვიყავით სანდო პარტნიორი, ოდესაც გადაწყვეტილება დიახ გავაცანით, მოვილაპარაკეთ, შევთანხმდით როგორ ვაპირებთ თანამშრომლობას, ჩვენ ვიქნებით კონსტრუქციული, მაგრამ ისევ და ისევ ეს კონსტრუქციულობა და თანამშრომლობა არ არის სამხრივი, დამოკიდებულია თუ როგორ იქნება პოლიტიკური პროცესი და როგორ იმოქმედებენ პოლიტიკური პარტნიორები. ძალიან მნიშვნელოვანია საარჩევნო პერიოდის კამპანია იყოს მართლა მნიშვნელოვან საკითხებზე პაიქრობა და არა გაურკვეველი ვიდეო კადრები, გაურკვეველი ფილმები და გაურკვეველი უსაფუძვლო ბრალდებები. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი ახალი სიტყვა ქართულ პოლიტიკაში, რაც დღეს გავაჟღერეთ, რომ მზად ვართ თანამშრომლობისთვის და თან დამოუკიდებლად ვიყრით კენჭს, ასევე იქნება ბიძგი სხვა პარტნიორებისთვის, სხვა პოლიტიკური ძალებისთვის, სხვა ფიგურებისთვის, რომ კონსტრუქციულ რეჟიმში ვიპაიქროთ დიახ წინა საარჩევნო და ამ მრჩევლს გავაგებინოთ მკაფიოდ, რას ვპირდებით ჩვენ მათ. თქვენი განცხადება მიმართული არის ქართული ოცნებისკენ თუ კოალიციაში შემავალი ყველა პარტიის მიმართ და ეს თავი რის გარშემოც უნდა გაერთიანდეს? ეს მიმართულია ყველა პოლიტიკურ მოთამაშესთან დღეს ქართულ პოლიტიკურ ლანდშაფტში. ჩვენი სიტყვა, ახალი სიტყვა პოლიტიკურ რეალობაში იმედი მაქვს, რომ იქნება მართლა ბიძგი მთლიანად ქართული პოლიტიკური რეალობისთვის, იმისთვის, რომ წინა საარჩევნო კამპანია მართლაც იყოს ევროპული და ჩვენ ამ მრჩევლს ველაპარაკოთ მკაფიო გზავნილებით და არა უსაფუძვლო ბრალდებებით და შანტაჟის ენით. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თუ მივდივართ ევროპისკენ, უნდა წავიდეთ სწორედ წინა საარჩევნო პერიოდით, არჩევნებით, მესიჯებით, თანამშრომლობით ერთმანეთთან და რაც მთავარია, ამ მრჩევლზე ზრუნვით. პრემიერ-მინისტრმაც განაცხადა, რომ რესპუბლიკური პარტია რჩება მთავრობაში, რჩება დაკავებულ თანამდებობებზე, რომ ეს საჭიროა, ესეთია მისი გადაწყვეტილება და მან იმედი გამოთქვა, რომ ასე გაგრძელდება, არ ელოდება ეს ცვლილებას არჩევნებამდე, თუმცა ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როგორ განაგრძობენ თანამშრომლობას ერთმანეთში პარტიები. რა შეიძლება იყოს ის, რამაც შეიძლება შეუშალოს ხელი და დაუშვათ ეს გარკვეული წესრიგი და ის ახალი რეჟიმი, რომელზეც გადადის ხელისუფლება, აი ეს ჰარმონია, ასე ვთქვათ, დაარღვიოს? ამისთვის, როგორც გააცხადა პრემიერ-მინისტრი მზად არის, ამისთვის მზად ვართ ჩვენ. ამისთვის მზად უნდა იყვნენ სხვა პოლიტიკური მოთამაშები, სხვა პოლიტიკური პარტიები, რომ თანამშრომლობის რეჟიმში და კონსტრუქციული ოპონირების და კონკურენციის რეჟიმში შევიდეთ წინა საარჩევნო პერიოდში. ამისთვის თუ მზად არ აღმოჩნდებიან სხვები, ამისთვის თუ მზად არ აღმოჩნდებიან ის პოლიტიკოსები, რომლებიც აქამდე გამოირჩეოდნენ თავისუფალ რეჟიმში საჯარო განცხადებებით, რომლებიც ხშირად იყო უსაფუძვლო, მუქარიშემცველი თუ ცირისმწამებლური, თუ ამ რეჟიმში არ გადავლენ პოლიტიკოსები, ჩვენ შევძლებთ, რომ შევიდეთ წინა საარჩევნო რეჟიმში სწორედ იმ პირობებში, რომელსაც დღეს ჩვენ ვპირდებით საზოგადოებას, მაგრამ რა თქმა უნდა გარანტირებული არ არის ეს ვითარება. მზაობა ბევრჯერ გამოგვითქვამს, მაგრამ ყოფილი შემთხვევები რომ ეს ვერ შესრულებულა, დამოკიდებულია ჩვენზე, ისევე როგორც სხვებზე. ჩვენ მზად ვართ, ვეცდებით, მაგრამ რა თქმა უნდა შეუძლებელი იქნება თანამშრომლობა, თუ ამ პირობებს არ დაიცავს ყველა. როგორ შეიძლება განვითარდეს პოლიტიკური პროცესები, იმიტომ რომ ოპოზიციის ნაწილი მაგალითად აცხადებს, რომ კრიზისია კოალიციაში, მართულ კოალიციაში ნაწილი აცხადებს, რომ ფაქტობრივად ის დაშლილია, უკვე უბრალოდ რაღაცნაირად ინარჩუნებს ერთობას. მოკლედ, ამ შემთხვევაში როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? თუ დღეს კოალიცია არის, პოლიციის ქვია კოალიცია, თანამშრომლობს ყველა პარტია, ჩვენ ხელს უწყობთ, რომ არ გაჩნდეს, ცდილობთ, რომ არ გაჩნდეს ამ ტიპის შეკითხვები, რომ კრიზისია, უმრავლესობის კოალიციურ დღეს ეს საკითხები არ დგას დღის წესრიგში. ჩვენი განცხადებების ფონზე, რომელიც გააკეთა რესპუბლიკურმა პარტიამ, გააკეთა პრემიერმა და პარლამენტის თავმჯდომარემ, დღეს ეს ვითარება არ არის. როგორ განვითარდება პოლიტიკური მოვლენები, ამის მიხედვით უნდა გავაკეთოთ შემდგომი კომენტარებიც და შეფასებებიც. და მაშინ, როდესაც რესპუბლიკელები ფაქტობრივად არიან, ესე იგი, აი თანამშრომლობა კონკურენციის რეჟიმში, რამდენად ადვილი იქნება აი მინისტრების, აი გუნდის მუშაობა, რომელიც არის ხელისუფლებაში, რამდენად ადვილი, რთული და რამდენად ეფექტური იქნება, მოკლედ, ამ გუნდის მუშაობა ხელისუფლებაში? ბუნებრივია შეკითხვები გაჩნდება, მაგრამ აქამდე, რაც მინისტრები არიან და სამი სამინისტროს პორტფელი აქვს, ეს არის პატა ზაქარიაშვილი, გიგლა გულაშვილი და თინათი ხიდაშელი, მათი სამინისტროების მუშაობა, მათი ხედვები,
Pisa ministrul, și arată tot ce va fi Republicul Partii Spaseul, tu hedveptan, și ni, pe ta pe ta hodrașie, ce înzi rebulebeptan, dar rogul hedept, ce în aia mimar, tu lebebis ganui tarebas. Pata sa careșului, tavi sa ministrul și, tine ahita ce li ta dați sa ministrul și, higla gula și visare, are în talent, armate bulu ministrul, vidam, mati hedva de sa ministrul, vis mușoba, sultan hodrașie, dreș ce înzi, Republicul Partii Spaseul, am tome, veru hedav probleme, stratom unde gaci des probleme. Garda am isera, tu prom tavarie, dreș, dacă canuți să deți razi pasul ისინი გააგრძელებენ დამტკიცებული სამთავრობო პროგრამის ფარგლებში ოპერირებას და მოქმედებას. ისინი ვალდებული არიან დაიცვან პროგრამა, რომელიც პარლამენტმა დაამტკიცა. Ამიტომ მე ვერ ვხედავ პრობლემას. Რა თქმა უნდა, თუ პრემიერ-მინისტრი გადაწყვეტს და დაინახავს მათ მოქმედებებში სამინისტროს მართვაში ან სხვა მიმართულებით პრობლემას, ან ჩვენ დავინახავთ პრობლემას, რომ მათ პრობლემა ექმნებათ, რომელიმე სამინისტრო და მინისტრი და პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით თუ სხვადასხვა პოლიტიკური პროცესების გამო, რომ მათ პრობლემა ექნებათ თავისი უფლება მოვალეობის შესრულებაში და სამთავრობო პროგრამის შესრულებაში, ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა ცვლილებები იქნება. Am etapze, este თანამშრომლობა გაგრძელდება, მანამ სანამ თანამშრომლობა რა თქმა უნდა იქნება ორი მხრივი და ყველა მხარე მზად იქნება ამისთვის. Მაგრამ გარანტიები რა თქმა უნდა არ არსებობს. Ჩვენ ვეცდებით, ისევ და ისევ ჩვენი განცხადების ტექსტში ხშირად წერია, ჩვენ ვეცდებით და მოლოდინი გვაქვს, რომ ასეთივე მცდელობას და მოქმედებებს დავინახავთ ჩვენი პარტნიორებისგან. Arsebs tu ara uqe garkouli strategia arsebs tu ara garkouli sia da ushvat ritats tken unda mikhvedat archenebze da rogori aris respublikuri partiis shansebi imtom rom rogor afaset tken am shansebs imtom rom bevs laparakobens archevno barierze vin gadalakhavs vin ver gadalakhavs aseve rogor afaset martveli partiis shansebs ჩვენ დიდი ხანია გვიმსჯელობთ საარჩევნო საკითხებზე, ინფრასტრუქტურაზე, საარჩევნო სიაზე, ეს არის ჩვენთან ხანგრძლივი პროცედურები, როგორ ფორმირდება სია და პროცესი დაწყებულია თვალსაზრისით, ჩვენ დავიწყეთ საუბარი როგორ ვილაპარაკეთ ფორმაზე, როგორ გავდივართ არჩევნებზე, მალე დავიწყებთ მუშაობას, დაწყებული გვაქვს, რომ შევა აქტიურ ფაზაში, როგორი უნდა იყოს ჩვენი საარჩევნო პროგრამა, როგორი უნდა იყოს გზავნილები ამ მომრჩევლისთვის, ჩვენ აუცილებლად ვილაპარაკებთ იმაზე, თუ რას მივაღწიეთ ხელისუფლებაში ყოფნის დროს, კოალიციის ნაწილი, როდესაც ვიყავით აქამდე რა გავაკეთეთ, რა ვერ შევძელით, აუცილებლად გულწრფელად ვალაპარაკებთ ამ მრჩევლს, რაში არ გვეყო ძალა, რაში არ გვეყო ენერგია და გვჭირდება თავიდან ახალი ენერგიით, ახალი ხედვებით ამ საკითხებზე ვიზრუნოთ. ყველა ეს საკითხი იქნება პირდაპირ დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ჩვენ ფასეულობებთან და ღირებულებებთან, რაც ცნობილია ჩვენი ამ მრჩევლისთვის, რისთვისაც შეიქმნა ეს პარტია, რისთვისაც არსებობს ეს პარტია და რაც აცოცხლებს ამ პარტიას უკვე 38 წელია. ჩვენ ამ საკითხებზე, რა თქმა უნდა, მალე გვექნება უკვე ჩამოყალიბებული სტრატეგია და წარუდგებით ამ მრჩევლის წინაშე სწორედ ამ გეგმით. რაც შეეხება ჩვენ შანსებს, ბევრი არაკეთილმოსურნისგან გამიგია თუ როგორ ხედავენ ისინი რესპუბლიკური პარტიის შანსებს, მაგრამ არ გამიგია რის საფუძველზე და რა არგუმენტებით მსჯელობენ ისინი ამაზე. ეს არის სრულად ემოციური მსჯელობა. ამ ბოლო დროს არც კვლევები მინახავს მე საჯაროდ გამოქვეყნებული, სადაც ცალკეულ პარტიებზე იქნება შანსებზე საუბარი და რეიტინგებზე და არც 2008 წლის შედეგებით შეიძლება რაიმე ტიპის მსჯელობას მსჯელობა დავიწყოთ თუ რომელ პარტიას რა შანსები აქვს, იმიტომ კარგად ვიცით როგორ ტარდებოდა არჩევნები წინა წლებში. Ყველაფერი დამოკიდებულია წინა საარჩევნო კამპანიაზე, თუ როგორ კამპანიას აწარმოებს თითოეული პარტია. Ჩვენი ამ მომრჩევლის 60% ჯერ დღეს გაურკვევლობაში, ჩვენი ამ მომრჩევლის ძალიან დიდი ნაწილი არ ენდობა პოლიტიკურ პარტიებს. Ჩვენი ამ მომრჩევლის დიდი ნაწილი ითხოვს ახალს და მკაფიო გზავნილებს პარტიებისგან. Ჩვენ უნდა ვიყოთ გულწრფელი, როცა ვესაუბრებით ამ მომრჩევლს და გულწრფელად ველაპარაკოთ, რისი გაკეთება შეგვიძლია როგორც პარტიას, რისი გაკეთება ვერ შევძელით აქამდე. Მიტომ ეს ოცა ხელისუფლების ნაწილი ვართ და რისი გაკეთება ნამდვილად შეგწევს ძალა რომ გავაკეთოთ თუ ისინი ჩვენზე გააკეთებენ ამ არჩევანს. გულწრფელი უნდა ვიყოთ ჩვენ სამამრჩეველთან და დაპირებები უნდა იყოს რეალისტური, დაპირებები უნდა იყოს თავსებადი ჩვენს ღირებულებებთან და ჩვენს ფასეულობებთან და მხოლოდ ასე ჯერა რომ მოგყვება ჩვენ ამარჩეველი და დაიჯერებს იმას რასაც ვესაუბრებით. 2016 წლის არჩევნებზე ვინ იქნება რესპუბლიკური პარტიის მთავარი კონკურენტი? ვის ხედავთ დღეს თქვენ ამ მთავარ კონკურენტად? ამაზე შეიძლება ვისაუბროთ, როცა აქტიურ წინასაარჩევნო ფაზაში შევხვდეთ.
გასაგებია რომ დამოუკიდებლად მიდის არჩევნებზე რესპუბლიკური პარტია, აპირებ თუ არა ბლოკში ვინმესთან გაერთიანებას თუ დამოუკიდებლად ვიხილავთ რესპუბლიკურ პარტიას? დღევანდელი ჩვენი გადაწყვეტილებით, რომელიც არის ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილება, მთავარი მართველი ორგანოს, ჩვენ ვემზადებით არჩევნებისთვის დამოუკიდებლად ინდივიდუალურ რეჟიმში. არავითარ მოლაპარაკებებს დღეს ადგილი არ აქვს. ძალიან დიდი მადლობა ინტერვიუისთვის. მადლობა.